ძისათა და ტვინსა სულისა ჩვენთანაც უფლისაგან ადამიანს მიეცა მაიცოდვის გამო რომელიც მან ჩაიდინა წუთის სოფელი ანუ მარადისობა ქონდა და წუთის სოფელი დაიმკვიდრა იმ თავისი არასწორი საქციელით და დღეს ადამიანი ღვთისაგან მოწოდებულია რომ წუთის სოფლიდან ისევ სასუფეველში დაბრუნდეს და ამისათვის მან მოგცა ჩვენ ეკლესია რომ ჩვენ შევძლოთ დავბრუნდეთ წუთის სოფლიდან სასუფეველში ხალხთან და თვითონ დაუდგა ამ ეკლესიას სათავეში თვითონ ესე იგი გარდამოვლინა სული წმინდა რომელიც ესე იგი ამ ეკლესიას მართავს ჭეშმარიტებით და სიმართლით და ადამიანებს მისცა ზიარება ანუ რომ ადამიანი ყოფილიყო უფლის თანაზიარე ამისი საშუალება ეს ყველაფერი ეკლესიის წიაღში ხდება მხოლოდ სხვაგვარად ადამიანის დაბრუნება წუთის სოფლიდან სასუფეველში შეუძლებელია და როდესაც ადამიანი აი თავისი გუნურებით ტოვებს წუთის სოფლისთვის ეკლესიას როდესაც ადამიანი თავის გუნურობით ცდილობს რომ მოიპოვოს ამ ქვეყნიური სიამეები და კარგავს სასუფეველს სათა ამ მიმართულებას ადამიანის აზროვნებისა მართავს ბოროტი რომელსაც არ უნდა ადამიანის ესე იგი ცხოვრება და ამის გამო ჯერ სასუფეველი დააკარგვინა იმ პირველ ქმნილი ცოდვით და შემდეგ ამ ცოდვების გამრავლებით და აი გონიერების დაკარგვით ცდილობს რომ ადამიანმა საერთოდ მიატოვოს უფალთან მიმავალი გზა და რაღაცა მეორე და მესამე ხარისხოვანი საკითხებისთვის იბრძოლოს და დღეს ჩვენ ვხედავთ რომ ყველაფერზე არის საუბარი ყველა დონეზე გარდა იმისა რომ უფლისაგან მოგვეცა ჩვენ სამშობლო რომელიც სამშობლო წეცაშია და რომლისკენაც არავინ არ ცდილობს რომ წავიდეს იმ სამშობლოში დასაბრუნებლად. ნუ არავინ ცოტა ისეთი სიტყვაა რა თქმა უნდა ცდილობს რაღაც ნაწილი ხალხისამა იმდენად უმნიშვნელოა რომ აი სიტყვას მათხვევიებს თითქმის არავის არ აინტერესებს. ზოგი ეკლესიაში დადის და არ ესმის რომ რისთვის დადის ეკლესიაში ზოგი რაღაცა ნუ წესის შესაძლებლად დადის ზოგი რაღაცა უნდა ერთისგან ისე წუთის სოფელში და ამიტომ ცდილობს რომ რაღაცა გააკეთოს ეკლესიაში თქვა დადგება და იმ წუთის სოფლის სურვილებს ითხოვს უფლისაგან და მერე ბრაზდება ღმერთზე თუ თქვა რაღაცა არ შეუსულა უფალმა ამ ქვეყნიური ცხოვრებისთვის და იწყებს მერე ესე იგი უფლის საწინააღმდეგო რაღაც გულსაუბარს და აქ არის ზუსტად ადამიანის გონიერება საჭირო ღმერთმა მისცა ყოველ ადამიანს ნებისმიერს თავისი ხატება და მოუწოდა მსგავსებისაკენ და მისადმი მსგავსებისკენ მოუწოდა ეს ხატება ღვთისა ადამიანისთვის თითქოს ესე იგი არაფერი არ არის ისე აქ ადამიანს ათვისებული და ეს თავისი გონება რომელშიც თქვათ რაღაცა აზრები იბადება გონია რომ მისია პირადად და მას შეუძლია განაგოს როგორც უნდა ზოგადად უფალმა ეს ავტონომია მისცა ადამიანს რომ თვითონ თავის თავში რასაც გადაწყვეტს ის გააკეთოს ეს ავტონომია აქვს ადამიანს მაგრამ ამავე დროს ადამიანს ეს ხატება ღვთისა მოცემული მისთვის
ეს ხატება ღვთისა მისთვის მოცემული არ აქვს დაფასებული და აი ჟინჟილებს რაღაც ისა რა ქვია ოქროს რაღაცა უაზრო ნივთებს როგორ გითხრა ეხლა უკვე ისა სხეულზე დახატვები დაიწყეს ის უფრო ისეთი გახდა უფრო ძვირფასი და უფრო მოსაწონი და ის სული თვითის მადლი მას შეუძლია თავისი ხატება ღვთისა უფალს მიამსგავსოს და ჭეშმარიტებითა და სიტყვით ადამიანს შეუძლია სასუფეველი დაიმკვიდროს ამაზე ფიქს მაინც და მაინც არ ცდილობს უფრო მეტიც ამის უარყოფასაც ცდილობს და რაღაცა ვითომ ზღაპრად უნდა რომ წარმოადგინოს და არარეალურ რამეთ და რეალობა წარმოაჩენს მაგალითად აფეთქებით წარმოქმნილ წარმოშობილ სამყაროს რეალობად მაიმუნისგან დაბადებულ ადამიანს აი ასეც ისულელებს რეალობა წარმოსახავს და ამას მეცნიერებას უწოდებს და თავის თავს აი ამნაირი უაზრო ასე ვთქვათ საწყისების მოგონები თავის თავისთვის ხო პრაქტიკულად ის თავის ხატებას ღვთისას გადაშლის და მაიმუნი არის მისი ხატება გაიგე ანუ გამოდის რომ ღვთის ხატებას ადამიანი უარყოფს და მაიმუნის ხატებაში გადადის და მაიმუნურად ცხოვრებას იწყებს და იმ მაიმუნური ცხოვრებით და უაზრო რაღაც ესეთი საქმეებში თავისი გონების გამოყენებით ის რაც უხალმა უყავდა რაღაც უდიდესი საჩუქარი ადამიანს რომ შეუძლია გონებით განსაჯოს და რაღაცეები მოიფიქროს, შექმნას, გააკეთოს ამას ყველაფერს იყენებს თავის საწინააღმდეგოდ და ახლა მთელი მსოფლიო არის გაგიჟებული, გადარეული დღეს იმის მაგივრად რომ უფლის მსგავსებისკენ მივისტრაფოდეთ ჩვენ დღეს აი მაიმუნებიდანაც კი უკვე დაშორებული მიმართულებით მიდის ესე ვთქვათ ადამიანის აზროვნება და ცდილობს რომ აი აღვერახსნილი ცხოვრებით ვითომ თავისუფლება მოიპოვოს ანუ აი თავის მაიმუნობისკენ დაბრუნდეს და აი მაიმუნებსაც კი უფრო მეტი აქვს რაღაც გარკვეული ისეთი როგორ აი მაიმუნი აი ასე ურცხვად არ იქცევა როგორც ადამიანი და ცხოველიერიდება საერთოდ რაღაცებს რა და არ ცდილობს რომ აი აფიშირებდეს თავის რაღაც ისეთი საკითხები. ახლა რა თქმა უნდა გზაში რომ მიდის რაღაცა რომ მოუნდება აი გზაში ვიაკეთებს ის მაგას პრობლემა არ აქვს მაგრამ მე ესე იგი ამ საკითხში ადამიანის მიბაძვა არის ძალიან უაზრო რა ესე იგი როდის რა მოგინდება ყველაფერი იქვე გააკეთო და შენ სადახარ ადამიანის სახეს სადაგარ ხო არ დაკარგე ეს სახე როდესაც ცდილობ რომ ესე იგი თავს მოახიო მთელ საზოგადოებას რომ ასე ბილწი ცხოვრების წესი და უკვე უბრალოდ ბილწი ცხოვრების წესი კი არა უკუღმართი ცხოვრების წესი ყველანაირი აი ესე სიბილწე რაც კი რამე შეიძლება მოიგონო ხო აი ამ აბრევიატურაშია ჩადებული LGBT და ეს ყველა სიბილწე LGBT-ში ჩადებულია ესეთი იმით და დაფარულია დაშიფრულია და გონია შენ LGBT-ს რომ ამბობ LGBT-ს ადამიანს გონია რომ ეს არის ისა რა ქვია რაღაცა ცხოველი ანუ LGBT ან რაღაცა ზღარბი ან ისა რა ქვია ან რაღაცა ეს LGBT ან უფრო მეტი თქვათ მაიმუნის მაგვარი რაღაცა ხო ეხლა მეტყვია რაღაცა იმას ვლაპარაკობ რას ვლაპარაკობ კაცო ეს ასოებით რო ასახელებ და არავინ არ იცის შინაარსი ხო თითქმის ვეკითხები ვინმე მიცით რას ნიშნავს LGBT და არ იციან ბევრმა და არის ლესბოსელები რას ნიშნავს ლესბოსელები კუნძულ ლესბოსზე არის საბერძნეთის კუნძული
რომელზეც იყო ესეთი გავრცელებული ქალებთან ესეთი მრუშული ურთიერთობა. მოდით აქედან თქვით რას ამბობთ. ხო და ეს უკუღმართი ურთიერთობა ქალებსა და ქალებს შორის ამ ლესბოსზე რომ მიმდინარეობდა ამის გამო ამ მთლიანად ასეთ ქცევას დაერქვა ლესბოსელობა და ამათ ესე იგი თვლიან ნორმად და ჩვენ უნდა ამათ მივბაძოთ და ქალებთან ესეთი უკუღმართი ურთიერთობა უნდა ჩავთვალოთ წესიერ ცხოვრების წესად და ანუ ღვთის ხატება დავკარგოთ და მივიღოთ მაიმუნი და კიდე უარესი რაღაც და ახლა ისა გ სხვათა შორის ეს რუსული აბრევიატურა რუსეთწოები LGBT რუსული აბრევიატურა ქართულად გ ჰომოსექსუალისტი რუსულად და ჰომოსექსუალისტი ქართულად ეს ჰომოსექსუალისტი არის კაცებს შორისაც იგივე და ქალებს შორისაც ეხა ჰომოსექსუალისტი პრინციპში ორივე მიმართულებით შეიძლება იგულისხმო ანუ ეს არის უკუღმართი ურთიერთობა კაცებს შორის ბერა ბისექსუალები ან როცა ანუ ხან ქალია ხან კაცია და ეს ურთიერთობა კაცი კაცთან ქალი ქალთან კაცი ქალთან ქალი კაცთან ესეთი რაღაცა ესეც არის ბ ტ არის ტრანსგენდერი ანუ როდესაც ადამიანი ამბობს რომ მე ესე კაცი ამბობს რომ მე ქალი ვარ და შენ უნდა მისი ქალობა აღიარო და ქალი ამბობს მე კაცი ვარ და მისი კაცობა უნდა აღიარო იმიტომ რომ მან ასე თქვა და ის დანარჩენი არაფერ შუაში არა ბიოლოგიურად როგორია ისა არა იმან მასე თქვა და შენ დააღიარო ანუ აი ასეთი სიბილწეები ამ აბრევიატურაში არის ჩამალული LGBT და ლაპარაკობენ როგორც ღარბი ან როგორც ისა რა ქვია რავი ფრინველი როგორც გინდა და ამას არ აღიქვავენ როგორც რაღაცა ასეთ უკუღმართობების ბუკეტს აღიქვავენ როგორც რაღაცა ნეიტრალურ რაღაცა არსებას რომელიც ჩვეულებრივად ბუნებაში არსებობს და მას პატივი უნდა და უფლებები უნდა დაეცოთ რადგან ადამიანი არის თქვა ესე იგი ადამიანად თვლიან პრინციპში თვლიან ადამიანად რადგან ადამიანის უფლებების დაცვაში გახოთ ეს მაგრამ თვითონ სინამდვილეში არ ადამიანად აქცევენ თავისი ამ მისწრაფებების ლეგალიზაციით ანუ ადამიანობას აკარგვინებენ და აცხადებენ რომ ეს არის ადამიანის უფლება რომ დაკარგოს ადამიანური სახე და აქედან გამომდინარე ჩვენ გვიწევს აი ასეთ ცხოვრებაში დღეს აი ამ სიგიჟის მოგერიება როგორც იდეოლოგიის ისე კი არა რაღაცა ჩვეულებრივად სისულელეა და უარყავ არა ადამიანის გონება იმდენად გაირყვნა იმდენად დაკარგა ხატება ღვთისა მისმა შინაგანმა არსებამ თვითონ ხატება ღვთისა ვერ დაიკარგება თუ კიდე იქ დააყარე ტალახი და ჩააგდეს სადღაც უბედურებას ის ხატება ღვთისა არის მასში მაინც იმიტომ რომ ადამიანის ჩამოყალიბება როგორც ადამიანი უფლისაგან არის ხატებით განსაზღვრული ეს არის მისი გონიერება ის რომ მას გააჩნია გონებაში დაბადებული სიტყვა და ის რომ სულით საზრდოობს ხო სიცოცხლის სული ეს ადამიანს არ ეკარგება მაგრამ ამას ყველაფერს ანადგურებს თავისი აი უკეთურებით და ფაქტიურად შეურაცხყოფს უფალს და მის ხატებას თავის თავში. თავის თავში ადამიანი როცა შეურაცხყოფს უფლის ხატებას, ამის შედეგი რა არის? ის რომ თვითონაც კარგავს სახეს და აი როგორც ამბობს დავითი
ნებსალმუნე რომ კაცი პატივსაშინა იყო და არა გულისმაყო. ანუ დიდი პატივია რომ შენ უფალმა თავის ხატება მოგანიჭა. მაგრამ არა გულისმაყავი. ბაძავდა პირუთთა უგუნურთა და მიემსგავსა მათ. ანუ უგუნურ პირუთს მიბაძა ადამიანმა და დაემსგავსა მას. ანუ აქედან გამომდინარე ეს სიტყვები არის პირდაპირ დღევანდელ ადამიანზე ნათქვამი, რომელსაც არ ესმის, რომ უფალმა მას უბოძა ცხოვრება ისეთი, როგორიც შეესაბამება უფლის წულის ცხოვრებას. ანუ როდესაც შენ უფალია შენი მამა, მაშინ უფლის წული ხარ შენ. და როცა შენ უფლის წულობის ტიტული გეძლევა ღვთისაგან, აი ასე არა გაჩუქა, გეძლევა. და შენ ამბობ, რომ არა მე მაიმუნიდან დავიბადე და ჩემი ცხოვრება, ესე იგი, არ არის ღვთის წინაშე, ესე იგი, სასუფევლისკენ მიმავალი, არამედ მე მიმაჩნია, რომ მე უნდა ვიყო თავისუფალი და თავისუფლებას რას გულისხმობს, რომ დაემონოს ბოროტს. ამას თulis თავისუფლებას. და როცა მოქმედებს ბოროტის სურვილებით, გონია რომ თვითონ აკეთებს ამას ყველაფერს და ისე ინიხმება ბოროტი, რომ ადამიანი აი ამ ბოროტი თავისუფლებისთვის ეგრეთ წოდებული, ხო, ესე იგი იბრძვის და ცდილობს რომ თელ მსოფლიოს თავს მოაყენოს. და დღეს აი ეს ვითარება გვაქვს, როდესაც მთელი მსოფლიო გაგიჟდა, ერთმანეთს რაღაც ასწავლობს, უკეთებთ, ეხლა მოვიგონეთ კიდე ეხლა ესენი, რა ქვია, კაი ავადმყოფობა გავრცელდა, არ ვიცი საიდან გავრცელდა, როგორ არ დავიწყებ ახლა იმას, რომ სპეციალურად გავრცელდეს. თუმცა ამას ძალიან დიდი ალბათობა ამისი არსებობს. გავრცელდეს, ან გავრცელდა ეს ავადმყოფობა და რას გვეუბნებია, რომ ამისგან, ამ ავადმყოფობისგან ჩვენ გვაქვს, ესე იგი, ვაქცინა, რომლითაც თქვენ შეგიძლია თავი დაიცვათ. რა კარგია, ესე ვაქცინა გქონია და ჩვენ რო გავიკეთებთ, აღარ გვექნება ეს ავადმყოფობა. დამთავრებულა პანდემია რაღაცია ლაპარაკი, გავიკეთეთ ვაქცინა და დასრულდა ესა. მერე გვეუბნებიან, არა, მასე კი არა. შენ რო გაიკეთებ ვაქცინას, მერე მაინც გადაგედება და მაინც გადასდებ. ანუ პანდემია არ ჩერდება, მაინც შენც გადამდები ხარ და შენც გადასდებ. და შენც გადმოგედება. მერე გვეუბნებიან, არა, ეს ისე კი არა, კი გადასდებ და კი გადმოგედება, მაგრამ შენ არ მოკვდები. და მერე ვიღაცა მოგდა, არა, ეს იმიტომ კი არ მოკვდა, რომ ვაქცინა, ესე იგი, ვაქცინირებული იყო და მაინც მოკვდა. არამედ იმიტომ მოკვდა, რომ იმას, იმიტომ რომ მოკვდა რა. ხო და გვეუბნებიან, რომ თუ ავიცრებით, ესე იგი, ყველაფერს ეშველება და აღარაფერი პრობლემა არ არის. იმისთვის, რომ ჩვენ ამაში დაგვარწმუნო, გვეუბნებიან, რომ აიღეთ ეს პასპორტები, რომლებითაც იქნებით, ესე იგი, რისგან დაცული, არაფრისგან, უბრალოდ ესე ესა ავადმყოფობისგან ამწვანე პასპორტით არ ახარ დაზღვეული. რო გადასდებ სხვას, ესეც თავისუფლად შესაძლებელია. ესე იგი, თუ ვაქცინირებული ხარ, გეუბნებიან, რომ ესე იგი, შენ უკვე მწვანე ხარ. ანუ შეგიძლია წახვიდე რესტორანში, წახვიდე იმაში, რა ქვია, ფეხბურთზე, შეგიძლია წახვიდე სადაც შეხვიდე სადაც კიდო რაღაცა და ასე შემდეგ. იმიტომ რომ აცრელი ხარ და ეს აცრა არის მიზანი თუ რომ არ გადასდებდე და თუ შენ მწვანე ხარ, არ გადასდებ, არა გადასდებ, ჩვეულებრივ. ის პასპორტი ის კი არა ინდულგენცია. მაინც ჩვეულებრივად გადასდებ. მაშინ რა თქმა ეს პასპორტი? იმიტომ რომ ასე იგი გარკვეული კონტროლის მექანიზმები სხვანაირად არ გამოდის ისე კარგად და ახლა ადამიანი რომ ესე იგი პირდაპირ მოაქციონ ყველანაირად
გავლენის ქვეშ, ამიტომ უნდა აუცილებლად მოხდეს თელ სოფლიოში ეს პასპორტიზაცია და ვაქცინირებული და არავაქცინირებული საზოგადოება უნდა დაიყოს ნაწილებად, ასე ვთქვათ. ვინც არ არის ვაქცინირებული, ზანგები არიან, ვინც ვაქცინირებული არიან, ისინი არიან ისინი, რა ქვია, ცისფერსისხლიანები. და მათ შეუძლიათ ყველაფერი გააკეთონ და კიდევაც გადასდონ ერთმანეთს ეს ავადმყოფობა საერთოდ არაფერ შუაში არ არის. აქ არის ისა, შენ ამას ესე რას აკეთებ? და მე გვეუბნებიან უკვე, ეხლა მოდის შვედეთმა ესეთი პრადვინუტი ახალი ტექნოლოგია გამოიგონა, როგორ უნდა ჩასვა, ესე იგი, იმ კრედიტ კარტების და იმის მაგივრად ხელში შეგრეთ კანქვეშ შეიყვანონ ჩიპი, პირდაპირ ასე ეძახიან და საქართველოს დიდი სიამოვნებით ყიდულობს იქიდან, ესე იგი, ერთ-ერთი პირველი იქნება, ვინც უნდა დანერგოს ეს ყველაფერი. ახალი ტექნოლოგია. და რა მე? აი რა. ანუ წანე პასპორტი პანდემიის გაგეუბნებიან და დაგიცან სინამდვილეში ასე იგი ხდება გარკვეულწილად ამ ადამიანების, ვინც წანე პასპორტითან და მათი პირადი მონაცემები ყველაფერი. ანუ შედის ამ წანე პასპორტში და საზღვარგარეთ წასვლა, სადაც გინდა იარე, როგორც გინდა, ანუ მათთვის ყველაფერი შეიძლება. და ვინც ამას არ იკეთებს, არ შეიძლება. და გეუბნები, რატო არ იკეთებ, გაიკეთე. კაცო, ნემსის გაკეთება მე მინდა თუ არ მინდა, შენი იმით რატო, ანუ ნემსს გავიკეთებ და მაძლევ პასპორტს და ნემსს არ გავიკეთებ, არ მაძლევ პასპორტს. რა წესია? სადაური წესია, სად მოვიყონეთ, რატომ, აი რას ვარღვევ მე თუ არ მინდა რომ გავიკეთო ეს ნემსი. ხო, მეორე კიდე რადგან მე ასე მაძალებ რომ ეს ნემსი გავიკეთო, მე უკვე მიჩნდება საფუძვლიანი ეჭირო ამ ნემსის გაკეთებაში შენ გარკვეულწილად რაღაცა ინტერესი გაგაჩნია და იქამდე რომ მე მაძალებ რომ გინდა თუ არა გავიკეთო ეს ნემსი. და ხვალ მე მეთქვი რომ ეს ჩიპი გაიკეთე, იმიტომ რომ მე შენ ისე სხვანაირად აი როგორც ეხლა გვიკეთებენ წანე პასპორტებით, ასე ჩიპებით გაგვიკეთებენ. ნუ დადით ეხლა და იარეთ. სადაც გინდა თქო ეს ჩიპი გაიკეთეთ. იმიტომ რომ მე გვეცოდინება შენ სათხარ რას აკეთებ და ვერ მოიპარავ და ცუდ რამებს ვერ განუ რა კარგია რომ ესე ქურდობა შეწყდება საერთოდ. ჩიპიანი ადამიანები ვეღარ მოიპარავენ. ჩიპიანი ადამიანები იქნებიან როგორ იცი, აი ტემპერატურა მათი ანუ ჯანმრთელობის მდგომარეობას გაუკონტროლებს ეს ჩიპი და ესე ყოველთვის იქნება ესე იგი ჯანმრთელობის მიმართ კონტროლი, რასაც ახლა ვერ ვახორციელებ. რა კარგი ცხოვრება, მაღაზიაში აღარ დაგჭირდება ფული მიხვალ, უბრალოდ გაივლის და შენ რაც გაქვს გამომუშავებული იმას, ესე იგი, იმაში გადაიხდი, აი შენი იმიდან ჩიპიდან თავისით გადაიხდება და რაღაცა. და ასე შემდეგ, ნუ რა ვიცი, სად მივალთ? ერთი ფილმი ვნახე, როგორ რაღაცა, იცით, ესე მოკიდავდი ხელს ადამიანს. მოკიდავდი ხელს და ესე იგი, შეგეძლო გადაგეტანა, ანუ როგორ არის, სიცოცხლე ფული არის გადასახდელი, თანხა არის სიცოცხლის, ესე იგი, წუთები, დრო რა არის? ფაქტიურად თანხა გადასახდელი არის დრო, მაგალითად შენ გინდა იყიდო ერთი პური, ამისთვის უნდა გადაიხადო 9 საათი შენი სიცოცხლის დრო. ხო. ახლა კი გეცინება, მაგრამ ესეთი რაღაცა ფილმში რაც არის, ყველაფერი გამხორციელებადია რა საბოლოო ჯამში რა. ხო და მე მიდის ქურდობა მაგაზე, რომ ესე იგი, აი იქიდან როგორ მოიპარო, ხო და ესე იგი მიხვალ და სიცოცხლეს მოხდ ადამიანს, რომ შენ მისი დრო შენთან აიღო. ზოგს ეს მილიონი წლებია დაგროვილი. და ეს მიღწეულია ესე იგი მიაღწიეს უკნავებას. მიაღწიეს უკნავებას და უკნავების
ხარჯვა შეიძლება აი უკვდავების ბანკიდან გამომდინარე რა. იმიტომ რომ ფული ხო არა ბანკი არის ეს უკვდავების ბანკი და ამ უკვდავების ბანკიდან გამოყოფენ ვინ როგორ რამდენ საათს და რამდენ წელს და რამდენ ხანს იქნება. ეხლა ხალხსაც თან ეშინია რომ ბევრი კონდეთ თან რომ მას ინტუიცი არ მოუხმო სიცოცხლე და რაღაცა ესეთ დადიან იმითი დაახლოებით სადღაც ესე იგი ერთი დღე დრო და სულ ოდნავ რომ დააგვიანდეს ის დრო რო ცხოვრობს ის დროც აკლდება თავისთავად რო ცხოვრობს ის დროც აკლდებათ და პლუს კიდევ როცა რამეში იხდი იმ დროით იხდი და ფაქტიურად შეიძლება რა ყოველ წუთში შეიძლება რაღაცა მომენტში გამოგელიოს რა და უნდა შეივსო ეს თანხა. თანხა კი არა ეს წლები. ამ წლების შევსებაზე მიდის ერთი ამბავი, მოკლედ იქ უკვე დატრიალებულია სიუჟეტები და ერთი ამბავი, ახლა მე მაგას ყველაფერს ვერ მოვყვები, უბრალოდ მე გეუბნებით, რომ სადამდე შეიძლება სიგიჟე მივიდეს, რომ ეს ყველაფერი აი ესე ცხოვრე ჯოჯოხეთად გადაგიქციონ თავისუფლება დაარქვა. და აი ყველაფერში შენ იყო აბსოლუტურად შეზღუდული, ყველანაირად დათრგუნული და ამავე დროს შენ იყო თავისუფალი, გეუბნებოდა შენ თავს ამბობდე რომ მე თავისუფალი ვარ და ახალგაზრდობა დღეს ესე იგი თავისუფლებას ედებს ეკლესიას ეწინააღმდეგება თავისუფლების გამო და სინამდვილეში პირდაპირ მონობას ამკვიდრებს თავის ცხოვრებაში და ეკლესიას რომელიც არის პრინციპში ერთადერთი ის ადგილი სადაც უფალთან კავშირი გაქვს რეალურად და რომლის მიხედვითაც და რომლის მეშვეობითაც შენ შეგიძლია წუთისოფელზე არ იყო დამოკიდებული. და ამ სისულელებს ჩიპებს და იმას და ამას არც უყურო. იმიტომ რომ შენთვის ეს არაფერი არა. არც ის მწვანე პასპორტი არაფერი არა და არც ის ვაქცინაცია არაფერი არა. იმიტომ რომ უფლის ხელშია ჩვენი სიცოცხლე და არა ვიღაცა გამყიდველი ცრუ ექიმების ხელში, რომლებიც ხან ერთს ამბობენ, ხან მეორეს და ნამდვილი ექიმი და მართალი ექიმი ამ სიტუაციაში ჯერ გაერკვა, მერე ილაპარაკებს და ახლა პროპაგანდისტებად რო აქციეს ექიმები, ეს არის საშინელება და რომ ცდილობენ, რომ მთელი ქვეყანა აი ამ ფსიქოზით იყოს მოცული, რომელიც აი მთელ სოფლიოს მოედო და ჩვენ ხო არ ჩამოვრჩებით იმათ, ახლა ჩვენ იმათთან ერთად უნდა გავგიჟდეთ. ხო და აი ეს არის, იმიტომ მჭირდებათ ეკლესიის მოცილება რა. ეკლესია ხელს უშლის, აი ახლა ეს სიტყვა რაც ახლა ითქვა, ეკლესიის გარეშე და სარწმუნოების გარეშე ამ სიტყვის თქვა შეუძლებელია რა. ვერ იტყვით, ვერ გააგებინებ ადამიანს რა არის კარგი და ცუდი, რომ არ იყოს ეკლესია, ვერ დაანახებ ხსნის გზას, რომ არ არსებობდეს ეკლესია. შენ ყველანაირად შეიძლება ისე მოგატყუო და ისეთ საგიჟეში გამყოფო და თან შენ იყო ესე იგი თავისუფალი ადამიანი შენ თავს ეძახდე, აი ესეთ ვითარება შეიძლება აღმოჩნდე. ამიტომ რა უნდა გავაკეთო? არაფერი, გქონდეთ ღვთის იმედი, ვეცადოთ რომ არაფერი ეკლესიაში წირვები და ლოცვები იმისთვისაა, რომ ჩვენი ხსნა მოხდეს. რომ ჩვენ დავინახოთ უფალი მასთან ურთიერთობა დავამყაროთ, სულიწმინდის მადლი გქონდეს ჩვენში ვატაროთ, ღვთის ხატება ჩვენში უფლის მსგავსებისკენ მივაქციოთ და რომ ჩვენ ესე იგი სიწმინდით და ჭეშმარიტებით შევძლოთ ვიკويებოთ და არა რაღაცა ცრუ რაღაც დაპირებები. სიწმინდით და ჭეშმარიტებით რაც არის რეალური, რის გამოც ადამიანს შეუძლია სიცოცხლე გაწიროს, იმიტომ რომ სიცოცხლე ჭეშმარიტებასთან და ესე იგი სიწმინდესთან ესე იგი ასე ვთქვათ შედარებით საერთოდ არაფერი არ არის ასეთი სიცოცხლე წუთისოფლის საცხოვრებელი და იმიტომ იყო უამრავი წმინდანები ახლა ჩვენ რო ჩამოვყვებით ხოლმე ყოველ დღე წმინდანების სახელით ისინი ასე ცხოვრობდნენ ისინი წირავდნენ თავს ჭეშმარიტების და სიწმინდისთვის და ეს იყო ერთადერთი გზა რისთვისაც ადამიანი აი თლიანად უფალს მიენდობა და რის გამოც ადამიანს ეძლევა ცათასასუფლებელი და ეძლევა თავისუფლება და ყველაფერი ბედნიერება რაც ყველაზე მთავარია და ეს ყველაფერი ადამიანს აქვს ამისი შესაძლებლობა
თუ თვითონ თავის თავს არ აღუდგება ჯებირა, თვითონ თავის თავს თუ არ დააბრმავებს, უფალი მას თვალებს აძლევს. თუ თვითონ არ დაბრმავდება სიცრუით, მას ჭეშმარიტება ყოველ წუთში თანსდევს და არა აქვს პრობლემა გაარჩიეს კეთილი და ბოროტი, მაგრამ როცა უკვე დაბინდული გაგონება, როცა სიცრუით გავსებული ხარ და როცა LGBT ზღარბად გეჩვენება და როდესაც ისა რა ქვია მწვანე პასპორტი გგონია რომ ამის აღების შემდეგ შენ აღარ დაავადდები და აღარ მოკვდები, ეგ არის მაგარი სისულები და რეალურად შენ სად მიდიხარ, რატო მიდიხარ, რა გინდა ეს ყველაფერი შეიძლება სულ 4 კედელში მოგაქციონ და იქ იყო თავისუფალი, ნამდვილი თავისუფლება იქ არის. ზოგიერთებს რომ ისტერიკულად ეშინიათ ესე მარტო დარჩენისა თავის თავთან მარტო დარჩეს ისტერიკულად ეშინიათ, იმიტომ რომ თავის დანახვა პრობლემა არის, როდესაც შენ მთელი ცხოვრება ძალიან ესე იგი უაზროდ იცხოვრე და ვერ დაგინახე შენი, მაგრამ ის თავის დანახვა შენ რო შენ თავში ჩაიხედები, შენ სულში ჩაიხედე და აინახავ, ვინახავ, იქიდან გამოსავალი შეიძლება მოძებნო. თუ არა, სულ იქნები უაზრო მთელი ცხოვრება. კიდე იყო ერთი აღარ მახსოვს. რა ჭკვიანი ხალხი თან ისე რომ ესე შეუძლიათ იმდენი ელაპარაკონ, ყველაფერი განმოგვიგო. გამოვიდნენ გარეთ, რას ვიკეთებ? ხო და რატო ვამბობ მე ამას ყველაფერს? აი ახლა საკურთხეველში არიან და არ ესმის რას ნიშნავს იქ ყოფნა. სასუფეველი არის იქ. იქ არის სასუფეველი. რეალურად და ეს სასუფეველი ანგელოზებისთვის არის და ანგელოზების ხარისხით არის. მაგრამ რას ვაკეთებთ არაფერს, ხო? ისევ ზღარბი გუგონია თავში. და ან კიდე რაღაც ზღარბს არ გადავეკიდე, უბრალოდ ძალიან საყვარელი არსებაა. ხო და უბრალოდ ისაა რომ შენ თავს ვერ აღიქვა შენად თუ არა, სხვა არაფერი. და როდესაც შენ გინდა უფალთან ყოფნა, მაშინ კეთილი ინებე, გაიაზრე სად გახარ, გაიაზრე სად მიდიხარ, გაიაზრე რა არის თავისუფლება, რა არის მშვიდობა, რა არის ერთგულება, რა არის თავდადება, გაიაზრე რა არის სიწმინდე, რა არის თავისუფლება, ყველაფერი შენ ხელშია. გონება გაგაჩნია, სინდისი გაგაჩნია. უფალმა მოგცა ყველაფერი იმისათვის, რომ შენ ყველაფერი რაც თავარია შენთვის ის გაიაზრე. და რა ის რომ როგორ ვიშოვო ფული, სად წავიდე, რა გავაკეთო და საზღვარგარეთო წავიდე, ამიტომ უნდა ფაიზერი თავიცრა, თორე იქ სხვა იმით არ გამიშვები. საქართველოში ახლა პასპორტს რო აიღებ, მწვანე პასპორტს არ გეყოფა, იმიტომ რომ ესე იგი საზღვარგარეთულია, რომ ესე იგი თუ ადამიანმა გადაიტანა პანდემია, მაინც შეეყრება კიდე და ვაქცინას რო გაუკეთებენ, აღარ შეეყრება, ამიტომ მწვანე პასპორტი უნდა მიცემა. თუ ადამიანი თქვა ესე იგი თუ ადამიანს გადატანილი აქვს, ხო, ეს ავადმყოფობა, ხო? იმას თვლია რომ მაინც შეიძლება გადაედოს და კი შეიძლება გადაედოს, მაგრამ მაშინ რა განსხვავებაა ვაქცინირებულსაც შეიძლება გადაედოს, რატო აძლევენ იმას მწვანე პასპორტს და ამას რატო არ აძლევენ საზღვარგარეთ გასასვლელად. უცნაური რაღაცეები ხდება. საბოლოო ჯამში ეს არ არის მწვანე პასპორტი და რაღაცა ეს ვაქცინაცია და მთავარი მიზანი ეს არ არის. ეს და ადამიანის გადარჩენა მით უფრო არ არის და ჯანმრთელობის შენარჩუნება. ეს საერთოდ სულ მეორე ხარისხოვანი, იმიტომ რომ ჯანმრთელობის შესანარჩუნებლად ასეთი მეთოდებით მოქმედება არაეფექტურია აბსოლუტურად და ეგ უკვე ომიკრონი მოვიდა. კიდე რა მოვა ვინ იცის კიდე და ამიტომ ესე იგი იმ ომიკრონის მერე კიდე კორონავირუსის მაგე რამკიანი კორონა მოვა კიდე და მერე ის გააკეთეს თავის საქმეს. მერე იმ რამკიან კორონას კიდე მოყვება ესა ის რო არის, ხო იცის რა ქვია იმას მორიელებით კუდი რო აქვსო, ხო, იმაში რო წერია.
აპოკალიფსი მორიელივით კუდი რო ექნება და იმათ ვინც იქნება აღბეჭდილი ანტიქრისტეს ბეჭდით იმაზე პირდაპირ წყლებს მიაყენებს. მერე გაახსენდებათ ვაიმე ეს ჭიპები რა გვინდა. ვაიმე ეს რაღაცა ეს წვანე პასპორტი რაში დამჭირდა არაფერში. ირბინე სადაც გინდა ნიცაში იცხოვრე თუ გინდა და იმაში რა ქვია დალასში რა მნიშვნელობა ხან ესე იგი სად იცხოვრებ ყველ გარბოვა ისა და ჩაგარჭავს თავისი ხო და ამ დროს უფალია და ეს რაღაცები ყველაფერი დროებითია და ის მორიელის კუდიანიც დროებითია და ანტიქრისტეს საერთოდ 3 წელიწად ნახევრიანი ვადა აქვს სარგებლობისა 3 წელ ნახევარს იმოქმედებს. ეხლა ანტიქრისტეს ბეჭედი იმიტომ უნდა დაიდო, რომ 3 წელიწად ნახევრის განმავლობაში ანტიქრისტესთან იყო კარგ ურთიერთობაში. მერე რა შვილი? უცნაური რაღაცებია საერთოდ რა. და ნუ ეხლა ეს ვისაც არ ჯერა რომ რეალურად მოვა ესეთი დრო, არც ეს დრო არ ეგონათ რომ მოვიდოთ, ჩვეულებრივად ამბობდნენ რომ მოიცა რას ლაპარაკობ. აგერ ბატონო და ეგერ შვედური კომპანია, ეგერ ჩიპები 50,000, რომელიც საქართველოს შეიძინა და აპირებს რომ თავის მოსახლეობაში ჯერ ნებაყოფლობითად გავრცელდეს. ხო, მე როგორ იქნება დავინახავთ იმასაც, თუ ჩვენ ეხლა რა ვიცი, ჩვენ შეიძლება უფროსმა თაობა ვეღარ ვიცხოვროთ იქამდე, თუმცა არავინ არ იცის, შეიძლება ისე სწრაფად მოხდეს ეს ყველაფერი. დაჩქარებულად ჩვენც მოვესწროთ ამას ხოლმე. არავინ არ იცის შეიძლება. ამიტომ გონება არ დავკარგოთ, უფალთა მიბმულობა არ დავკარგოთ. ეს ეკლესიით შეიძლება ხო სულიწმიდის მაგლით იცხოვრო ჭეშმარიტების სულით და გაარჩიო კეთილი და ბოროტი და რა არის შენთვის კარგი და რა არის შენთვის ცუდი, ამის გარჩევა ისწავლო. მერე როგორ იქნება დანარჩენი ღმერთმიანდა, იმიტომ რომ ჩვენ რო შეგვეძლოს იმის წინასწარმეტყველება რომ ხალ და ზეგ როგორ გავაკეთებ და რა იქნება მაშინ არა უფლისაგან დაშვებული ეს და ის რაც არის საჭირო საწინასწარმეტყველო და რაც მე გითხარი მორიელებივით კუდები ექნება იმ რაღაცებს რაც დაგესლავთ და ეხლა არ ვიცი მე თქვენ არ გეუბნებით დაგესლავთ თუ მაინც და მაინც მაგრამ ვისაც ეკუთვნის კი დაგესლავს იმას და ვინც იქნება უფალთან იმას დაანებებს თავს მაგრამ ესეც რო იყოს რომ თქვა არავის ვერავინ ვერ გადარჩეს ამ ქვეყანაზე და ასეც იქნება ხო ბოლოს წარიგრაგნება და არავინ ამ ქვეყანაზე აღარ შეინარჩუნებს თავის სიცოცხლეს სამყარო წარიგრაგნება ესეც წინასწარმეტყველება ეს ვიცით ისიც ვიცით 3 წელიწად ნახევარი ბატონობს ანტიქრისტს ისიც ვიცით რომ ანტიქრისტეს ბეჭედი ადამიანებს უნდა დაედო. ისიც ვიცით რომ ეს დღევანდელი დღე არის ძალიან ახლოს მიახლოებული ამ ყველაფერთან, იმიტომ რომ ის რაც არის ნათქვამი, ესე იგი ახლოს არის და უფალი რო ამბობს, აი ამნაირ რაღაცებზე ამბობს, რაც ახლა ჩვენ თავს ხდება, იქნება მიწისძვრებიო, იქნება წყალდიდობებიო, იქნება ავადმყოფობებიო, სენიო და 1000 რაღაცეებიო წამლეკავიო, ნუ რა ვიცი, თუ არ იქნება ესე იგი ბოლო კიდე და მოგწევს ღმერთი ცხოვრების საშუალებას ამ ქვეყნად, ესე იგი კიდე ყოფილა ის 10 მართალი, რომელსაც სოდომი უნდა გადაერჩინა. ხო და ის 10 მართალი სანამ იქნება, დედამიწაც იარსებობს, როგორც ასეთი რა. ამნაირი ცხოვრების წესით, იმიტომ რომ კიდევ იქნება საშუალება, რომ ვინმე კიდე გადარჩეს. არა იმიტომ, რომ ეს რამე ფასეულობაა წუთისოფერი. იმიტომ, რომ გადასარჩენად კიდევ იქნება დრო, რომ ვინც კიდევ შეინარჩუნა თავის სულიერ სიმხნეves და უფალთან ერთგულებას, იმ ადამიანებს მისცემს გაძლიერების საშუალებას უფალი, რომ ვინც დაბნეულია მოვიდეს სიმართლისკენ, ვინც არასწორად იქცევა, მიხვდეს რომ არასწორად იქცევა, ეს სინანული იმიტომაა საჭირო. საყოველთაო შერიგება, შევრიგდეთ რა პრობლემაა, საყოველთაოდ ყველა შევრიგდეთ, მაგრამ უფალში შევრიგდეთ და თუ ჩვენ უფალთან რამე დავაშავეთ, შეიძლება ვითხოვოთ ჯერ. და იქიდან დავიწყოთ, რომ შერიგება ხდება მონანიებით და მონანიების შემდეგ ხდება უკვე
სიტრფელით, გულის სიტრფელით, გულის წრფელი გულით თუ არ შერიგდი, არაფერი არ გამოვადა. თუ რამე გინდა ღვთისაგან, მარტო მასე შეიძლება მიაღწიოს. ღვთის გარეშე ვერანაირი შერიგება ვერ იქნება, ვერანაირი მშვიდობა ვერ იქნება. ამას ეს როგორც 2-4 ყველა უნდა ხედავდეს. აი ეს არის პრინციპში, რაც მე მინდოდა დღეს თქვენთვის მეთქვა, ისეთი დრო არის, რომ ჩვენი ცხოვრება აქეთ მიდის, რაღაც უფრო და უფრო მეტად ჩნდება. ანუ რაც ადრე დამალული იყო, რაც ადრე ესე გვეუბნებოდა, რომ ეს ყველაფერი თქვენი ფანტაზიის რაღაცეებია, დღეს უკვე არაფერი ფანტაზიები აღარ არის. ხვალინდელ დღესთან დაკავშირებითაც ეხლა თუ ამას გაყვები, თქვა, ადამიანს აქვს საშუალება აზროვნებისა, ხო? და დღეს ასე რო არის და მიმართულება რაც არის, ხვალისთვის შეგიძლია დაგეგმო რაც შეიძლება იყოს უბრალოდ. და რა გააკეთო იმ ვითარებაში თუ ესეთი რამე იქნება. როდესაც ხანძარი აქ არის სადღაც ტყეში, აი სიახლოვეში და შენ რო აქ ცხოვრობ. და ეს ხანძარი იცი რომ აქეთ ამ მიმართულებით მოდის. დღეს ეს ხანძარი შეიძლება აქ არ შემოვიდეს, მაგრამ შენ იცი რომ ეს ხანძარი გიახლოვდება. რას აკეთებ? ცხოვრობ თითქოს ეს ხანძარი საერთოდ არ არსებობდეს, თუ ცდილობ რომ რაღაცნაირად გადაირჩინო თავი და როცა აქ ესე იგი მოვა ის ხანძარი, იმ ხანძარმა შენც არ შთანხმდას, ხო? ხო და ეს მომენტი ადამიანის აი ამ ხანძარი უკვე უახლოვდება კაცობრიობის დანგრევას ლამps, უკვე ფაქტიურად აი აღებულია სისწრაფე, ასე ვთქვათ, ამ მიმართულებით. რა უნდა გააკეთო? უფალთან უნდა მივარდე ერთადერთი ადგილი, სადაც შენ შეგიძლია თავი შეინარჩუნო, არის ეკლესია, არა ფიზიკურად, იმიტომ რომ ფიზიკურად არავინ არ ინარჩუნებს საბოლოო ჯამში თავის თავს, მაგრამ ფიზიკური შენარჩუნება არც არის მიზანი, იმიტომ რომ ამ ქვეყნიური წუთისოფლისეული, ესე იგი ფიზიკური შენარჩუნება ნიშნავს ლპობის და ნგრევის გაგრძელებას. ლპობა და ნგრევა მთავრდება ანტიქრისტეს განადგურებით და ბოროტების განადგურებით. დაიწყება უხრწნელება და მარადიულობა. და ეს მარადიულობა და უხრწნელება ამასთან ერთად თავსებადი არ არის ლპობასთან და უკეთო და სიცრუესთან. ამიტომ ეს ყველაფერი დაინგრევა და ადამიანები, რომლებიც უფალთან იქნებიან, ის საშუალება გააჩნიათ მათ, რომ ისინი ამ ქვეყნიური არსებები არ არიან ადამიანები. ამ ქვეყანაზე უბრალოდ მათი ცხოვრება განაპირობა ცოდვა. იმისათვის რომ შენ თავი გადაერჩინო, უნდა გაგახსენდეს, რომ უფლისწული ხარ და უფალთან მიდრეკილება გაგაჩნია შენი ცხოვრების წესით და შენი ნუ რა ვიცი, სულიერი მდგომარეობით შეგიძლია შენ გაგახსენდეს, რომ შენ ხარ ღვთის ხატება და შეგიძლია რომ ამ ღვთის ხატებით შენ დაცული იყო და გამოხვიდე ამ მდგომარეობიდან უფალთან მიმართებაში ჭეშმარიტებითა და სიწმინდით და ეს გაძლევს ძალას მომავლისკენ, აი ფიქრისკენ, მომავლისკენ მიმართული ფიქრისთვის აძლევს ადამიანს ძალას და ეს მომავალი არის საუკუნო სიცოცხლე, ანუ მარადისობა, რომელიც არის უდიდესი მადლი უფლისაგან მოცემული ყველა ადამიანს. ეს არის. ამიტომ დავდივართ ეკლესიაში, ამიტომ ჭირდება ჩვენ ეს ყველაფერი. რა ვიცი, თუ ვინმე გაიგებს ამას, გაიგონებს, ხურები გაიგეთ, თვალები დაინახეთ, სულ ამას აბოდა უფალი და აგერ გვავალებს ჩვენ ვითადაგოთ სიმართლე და ჭეშმარიტება სასულიერო პირები ამისთვის ვართ და არა იმისთვის, რასაც ჩვენ გვაბრალებენ, რომ უნდა ისინი ვაკეთოთ თურმე და ან ისეთები ვართ, რომ ეკლესია ფაქტიურად აღარ არსებობს. არსებობს ეკლესია, სასულიერო პირებიც არსებობენ, უამრავია, კეთილი და პატიოსანი სასულიერო პირი, ცოდვაც არსებობს, რომლის წინააღმდეგაც ერთად უნდა ვიბრძოლოთ. ყველა თავის ადგილზე და ესა სინანული და ერთგულება ჭეშმარიტების დანახვა და უფლის თაყვანისცემა, ეს არის გზა, რომელთაც ჩვენ ამ წუთისოფლს მშვიდად დავაღწევთ თავს და დავიმკვიდრებთ სათასასუფეოს, რაც არის აი საბოლოო ჩვენი ცხოვრების შედეგი, მიზანიც და რა ვიცი, რაც კი რამე არსებობს, კარგი ეგ არის. მერთვა დააგვოცოთ და გაგაძლევთ ჩვენთან აზმენ.